გუშინ თბილისის მეათე მოდის კვირეული დაიწყო, რომელიც ხუთი დღე გაგრძელდება. წლევანდელი კვირეული დიზაინერ ანუკი არეშიძის ჩვენებამ გახსნა. ანუკი ახალი კოლექციით მოდის კვირეულზე პირველად წარსდგა. ჩვენება ეროვნული ბიბლიოთეკის შენობაში გაიმართა, სადაც უამრავი სტუმარი მოვიდა. პირველად მიიღო ანუკა მონაწილეობა თბილისის მოდის კვირეულში და მე მგონი ძალიან წარმატებით, ძალიან გაამართლა ამ ჩანაფიქრმა გულოცა. უსურო წარმატებებს და ძალიან გამიხარდება, თუ კიდევ იქნება ჩვენს გვერდით. კოსტუმებზე მუშაობა დაიწყო დაახლოებით მაისში, 6 თვის წინ. ნაჭრები სპეციალურად დღევანდელი დღისთვის დამზადდა და ჩემი კოლექციისთვის. გამოყენებული მაქვს ორგანზა ლურექსის ახალი დამუშავების ტექნოლოგიით, აბრეშუმები, შიფონები, ყვავილის პრინტი. ანუკის ჩვენების შემდეგ სტუმრებმა კვირეულის მთავარ ლოკაციაზე გადაინაცვლეს. ჩვენება ბრენდ დალოოდმა გამართა, რომელიც სიმონ მაჩაბელს, იკა ბობოხიძეს და გრეგორი რეჯინის კოლექციებს აერთიანებს. აი მართლა გულწრფელა ძალიან მომეწონა. აი ეს ექსპერიმენტი, რაც ახლა ნახე და რაც დალოოდმა წარმოადგინა სიმონიკო მაჩაბელის, ჯიჯი რეჯინის და იკა ბობოხიძის სახით, ობიექტურიც ვარ და სუბიექტურიც, იმიტომ ჩემთვის ძალიან ახლობელ ადამიანებს ესაუბრად, მაგრამ ამ შემთხვევაში ობიექტურად ძალიან კარგი ჩვენება იყო, ძალიან განსხვავებული და შვიდი, ესი შვიდი ძალიან მომწონს. მოდის კვირეულის პირველმა დღემ წარმატებით ჩაიარა, როგორც დიზაინერებისთვის, ასევე სტუმრებისთვის. რიგით მეათე თბილისის მოდის კვირეულის პირველი საღამო დიდი წვეულებით დასრულდა.